კანონმდებლობის გაფართოება პრევენცია მოხდეს შიდსის დაავადება გამძლეობის და მეორე თვითონ საზოგადოების შექმნების დონე უნდა აიმაღლოს. სრულიად არის ის ურთიერთობით ეს დაავადება არ გადადის და ამიტომ ადამიანები პრაქტიკულად ამოდის საზოგადოებიდან და მოწყობილები რჩებიან. ანუ ერთი პრობლემა დაავადება და მეორე პრობლემა რომ ესენი საზოგადოებიდან მოწყობილები არიან და ეს ორი მიმართულებით არის ძალისხმევა მისამართი. თუ ჩვენ განვაგრძელებ პრევენციას ნარკოტიკების მოხმარების მიმართ და ჩამოყალიბების ნარკოპოლიტიკას, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ავტომატურად ვახორციელებთ შიდსის პრევენციას. უფრო კონკრეტულად კი ეს გულისხმობს იმას, რომ პირველ რიგში ნარკოტიკების მოხმარებისას პირი არ უნდა დაიჭრაჯოს და მეორე რიგში აუცილებლად უნდა შეეთავაზოს ან იქნას მისთვის სამკურნალო რეაბილიტაციო რაიმე სახის პროგრამა. შიდსის შესახებ ახალი გამопроექტი უახლოეს პერიოდში იქნება ინიცირებული. ამის შესახებ გამართულ ბიუროს ფორმაზე გიგი ტერეთელმა განაცხადა. ისიც მის საქართველოში შიდსის დაავადებულთა რიცხვი იმატების გამარტებით სულ 32 მილიონი ადამიანია შიდსით ინფიცირებული. საქართველოში შესაბამისი მაჩვენებელი მუდამ დაბალი იყო, თუმცა ტერეთის ინფორმაციით წელს არასახარბიელო ტენდენცია გამოიკვეთა. 32 მილიონი ადამიანია დღეს ამ დაავადებით შეპყრობილი და ძალიან ბევრი მათგანი დაახლოებით 10% გარდაიცვალა მხოლოდ წინაწელს. საქართველოს საბედნიეროდ ჯერჯერობით არ გახლავს ის ქვეყანა, სადაც არის მნიშვნელოვანი გავრცელება, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ წელს გვაქვს არასახარბიელო ტენდენცია იმ კუთხით, რომ იზრდება ახალი შემთხვევების რაოდენობა, ამიტომ ამას სჭირდება სათანადო პასუხი, პროგრამები, გაცილებით მეტი ყურადღება იმისათვის, რომ არ მოხდეს დაავადების შემდგომლობა და ათასწლეულის გამოწვევის ფონდისა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის დაფინანსებით ბორჯომის მუნიციპალური წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია იწყება. ხელშეკრულებას ხელმისაწვდომი თბილისის მერიოდში მოეწერა. პროექტისთვის ცეცხლის სახით €1,5 მილიონ გამოიყოფა, თუმცა პაკეტის ცეცხლის გარდა ევროკავშირის ტექნიკური დახმარების გრანტსა და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს გრანტებსაც მოიცავს. პროექტი ერთ-ერთია იმ 5 პროგრამიდან, რომელსაც ათასწლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს წარმართავს. ბორჯომის მუნიციპალური წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაციის სამუშაოები 2011 წლის ბოლოს დასრულდება. ეს არის კიდევ ერთი შედეგი დონორთა კონფერენციის იმ ჯამური თანხისა, რომელიც მიიღო საქართველოს ახლა ნაცვლად დაიხერხება ბორჯომის წყლის კანალიზაციის სისტემის რეაბილიტაციაზე. ეს იქნება 10 მილიონი ევროს ჯამური ინვესტიცია. აი პოლიტიკა ეს ესეთი ერთ მხარეს ჩვენ ვცდილობთ, რომ ეკონომიკას სტიმული ვისებ დასახლებისათვის, ხოლო მეორე მხარეს ვცდილობთ, რომ დონორთა სახით გამოიყენოთ ასეთი ინფრასტრუქტურის პროექტები, იმიტომ რომ ესეთი ინფრასტრუქტურის პროექტები, რომელიც ძალიან ბევრ სამუშაო ადგილებს აჩენს ადგილზე. ამიტომ მომავალ წელს ასეთი პროექტები განხორციელდება ბორჯომში, ქუთაისში, ფოთში, ქობულეთში და ყველა ეს პროექტი იქნება რეალურად იმისათვის მიმართული, რომ ეს ინფრასტრუქტურა გამოსწორდეს, მეორეს დამატებითი სამუშაო ადგილები შეიქმნას. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჩვენ კოოპერირების დონორებთან იმ დახმარების, რომელიც ველოდებით შემდეგი რამოდენიმე წლის მანძილზე. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, სადაც საქართველოს მთავრობა სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან ერთად ახორციელებს პროექტს ძალიან სწრაფად, ძალიან მყისიერად იმ პროექტებს, რომელიც ყველაზე ძალიან სჭირდება საქართველოს და მის რეგიონებს. საგარეო საქმეთა სამინისტროში სტაჟიორების ახალი ნაკადის მიღება იწყება. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის დავით მაღრაძის განმარტებით, სტაჟიორთა კონკურსში მონაწილეობის უფლება ეძლევა უმაღლესი სასწავლებლების დაუმთავრებელი კურსის სტუდენტს ან აკადემიური უმაღლესი განათლების პირებს. სტაჟიორებს საგარეოში შექმნილი სტაჟიორთა საბჭოში ერჩევს. საგარეო საქმეთა სამინისტროში სტაჟიორთა კონკურსი მინისტრის 28 ნოემბრის ბრძანების შესაბამისად იწყება. საბუთების მიღება დღეიდან დაიწყო. საბუთების მიღება დაიწყება 1 დეკემბრიდან 12 დეკემბრის ჩათვლით საგარეო საქმეთა სამინისტროში. კონკურსი, რომელიც საკმაოდ მაღალ დონეზე ჩატარდება, ვინაიდან ჩვენ ამას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, იქნება ორი ეტაპი შედგება. პირველი ეტაპი იქნება ტესტირება და თავისუფალ თემაზე ნაწერი, თავისუფალ თემაზე ნაწერი იქნება უცხო ენაზე, კონკურსის სასწავლო უცხო ენაზე და ერთი კვირის შემდეგ მეორე ეტაპი, რაც არის უკვე დასაუბრება.